დღევანდელი ეს 3 არქის ფორმატში კვლავ წარვდგებით თქვენ წინაშე და სტუდიაში უმასპინძლებთ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორს ანალიტიკოს ბატონ აღტანგ მაისაეს გამარჯობა და ბატონ აღტანგთან ერთად ჩვენ ვეცდებით მიმოვიხილოთ დღეს დევანდელი გეოპოლიტიკური რეალობა და დავინახოთ ეს ჩვენი სინამდვილის პარლექსში და ქართულ ჭრილში ოდენ વખતანკ პირველ რიგში გთხოვთ შეფასებას თქვენსულ ახლახან სიმყობობდით ყაზახეთში სადაც რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა და თქვენი დამკვირებლის რანგში იყავით წარდგენილი გვითხარით როგორი შტაბიშლებად აქჩა და შემდეგ იქ არსებულ პოლიტიკურ კლიმატზე უნდა ვისაუბროთ იმით რომ ამ ქვეყანას ჩვენი რეგიონის გეოპოლიტიკური გარემოებებისთვის განსაკუთრებული ღირებულება და როლი გააჩნია კი ბატონო მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისთვის მიესალმები კეთილი მაყურებელთა თქვენს რადიო ფენელს. მადლობა. მინდა აღვნიშნო, რომ ყადახეთში ჩათარდა საკოდ მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენა, იმიტომ რო ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, ეს არის ნაწილი ყადახეთში მიმდინარე პოლიტიკური რეფორმების, რომელსაც დაიწყო ამ ქვეყნის უკვე არჩეულმა პრეზიდენტმა ბატონმა ტოკაიომა, ანდა რომელიც ითვალისწინებს ქვეყანაში დემოკრატიზაციის ელემენტების შემოტანას გარანტირებას. პრინციპში აქ იყო ადამიანტელი არჩეულები, ესე იგი, ქვედა палаტაში, ანუ როგორც მომხდარა ყაზახეთსა გური, ასე ვქოთ палаტა პარლამენტის, სენატი და ქვემოთ არის маджриси და ასევე იყო ადგილობრივი არჩეულების საკანდელო ორგანოში ისინი Air Drool-at ტარდება. ესეც საინტერესოა და მე მგონი ეს გამოსtildeება შეიძლება შეიძლება გადმოიყო, ციდი არ იქნება, თურა ყაზახეთის მდიდარი ქვეყანაა, ძლიერი ქვეყანაა, მაგრამ ისინიც კი ტიტულს ეს კაპიქს იმაში თვლიან და ბუნებრივია სწორად ითვლიან მე თქო, ხო? საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი მიიღო, მაგრამ შეოთა სუს ხარეს ხობრები პრინციპით ხორცელდებოდა ეს არჩვენები. მითხაეთ რომ ყაზახეთმა ჩვენთანაც არის კომბინირებული ხო კომბინირება მე بقولთ ყაზახეთმა ფაქტიურად გაუსწრო ყირგიზეთს დემოკრატიული განვითარების კუთხით და აძლევს საკუთ კარგ მაგალით ცენტრალური აზიის სხვა სახელმწიფოებს როთა მათ შესაბამისად ну ყოველ შემთხვევაში განიხილონ ევროპული განვითარების პერსპექტივები ну, конечно, ребята, казахეთი, ну, в принципе, в назарабовский период, в первый президентский период, иго артуისიяхახური, маინც, вот этот эти жакетили коекана, икი იყო, давушат, გარკუუצილად, კითხვეები არსებოდა ადამიანის უფლებების დაცვისა და პოლიტიკური სისტემის განვითარებასთან დაკავშირებით. დღევანდელი პრეზიდენტი არის საკმაოდ რაციონალური, საკმაოდ მაღალ ინტელექტუალური. სხვადასხვორის მინდა გითხრათ, რომ ბატონი ტოკაევი იყო Гаეროს გენერალოუ დივნის მოადგილე ანუ მას დიდი გამოცდილება აქვს, საერთშერშო ორგანიზაციებში მუშაობის, ამიტომ ის კარგად არის, ასე ვთქვა, კარათისონს თან თვითონ არის სინოლოგი, ანუ ჩინურად ის საკუთარ ძწინვალეთ საუბრობს. ნუ დამთხერებული აქვს, რა თქმა უნდა, მოსკოვის სახელმწიფო დიპლომატიური ინსტიტუტი, ანუ ანუ სამა ანუ ნახეთ აი სამ უეシスსაც აქვს ეს გეოპოლიტიკური ის რა ვიყო ხო? დასავლეთი, რუსეთი და ჩინეთი სამს ძალიან კარათ ფლობს და ბუნებრივია ეს უხეში კომბინირებული ეფექტი შექმნა საქართველოს მიმართულებით. ერთი არის ლინგვისტური ენისო, მეორე არის პოლიტიკური ენის და კომუნიკაციის და სამათი პოლიტიკურ კულტურის ელემენტებიც onload-ს უნდა წოვერებს რა თქმა უნდა. ჩვენ გვახსოვს ეს პროცესები, რომელიც სულად مولოდნელი იყო იმ ამ იმის ფონზე, რომ შესაძლოა ეს ყურატება თითქოს რუსეთ-უკრაინის ურთიერთობაზე იყო აქცენტირებული და იქ ზრული სხვა ეპოქაში ვიყავით ჯერ კიდევ საწვისებთან, თურმე ამ საბძოლ მოხმედებებისა და იქ მოხდა ის ფაქტი სამომავლო რასა მოხალખો. აქტიურობა, რასაც მოყვა ის პროცესები და რომელიც შემდეგ უკვე იმ სამხედრო ელემენტის გამოყენებით დასრულდა, რასაც პრინციპში მაშინ მეგონი რიგიტობის პრიнциპით სომხეთი ხემძღავდა, ხო? მე დსთესა. დიახ, ეს იყო კოლექტივურ საფრთხე, თაროშო ორგანიზაცია, ODEKB-ს ხაზი. რასაც ყარზახთან მიმართა და მიიღო დახმარება კიდევ. თქვენ მე ამაზე აქითაც წამო왔თ სომხეთი აზერბაიჯანი, მაგრამ აი თქვენ ბატონი ტოკაივი ახსენეთ და აი ამ ცვლილების შემდეგ ყველა საუბრობდა იმაზე რომ ტოკაევმა ერთი ვექტორი გადაიყვანა ჩინურისკენ ხვები ამობდნენ არა ჩინური არა უფრო რუსეთისკენ საერთოდ თემაც ის იყო საუბარი რო არა საერთოდ თურქული კავშირებია მოკლედ აი მათი ვექტორული განვითარება საითკენ მიემართა ისო ბალანსის პოლიტიკაზე თუ გადაწყვეტლება ერთ სახელმწიფოზია არა აი მაგაშია საქმე რომ ტოკაიმა შემოტანა მრავალ მეიტყოდი მრავალ ელექტრორობა ელექტროლობი ელემენტი შემოტარა დაბალანსებული საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია გაჩენ ყაზახეთს ეს უფრო ფაქტურად ყაზახეთი გახდა ცენტრალური აზიის რეგიონალურ სათხოვების ლიდერის სახელმწიფო და გარკვეულად თავისი პოლიტიკური გამөтარების მოდელით შექვნას გარანტირ ortodox და შესთავაზოს სხვა სახელმწიფოს ამაში ერთ-ერთი საინტერესო მომენტი მინდა გითხრათ რომ ეს არჩერები საკმაოდ მაღალი პოლიტიკური ცნობიერებით და არკულტურის ფაგებში განვითარდა სხვადასხვა ეუთოს სახელმწიფოს საკი დადებითად შეაფასა რა ძალიან შუათმოვლენაა ყაზახეთს ცენტრალური აზიის რეგიონულ შეხვედრებში და მართაც უნდა გითხრათ რომ არავითარ დარგობს არ कोणीა ადგილი ნუ გარკულ ტექნიკური იმის გამო იმიტომ რომ ტექნიკური იმიტომ რომ ხალხმა არ იცოდა ელემენტარულად ის დაუშვათ წესები და ის დაუშვათ კონკრეტული მომენტი რომელიც მიხვდითაც მათ უნდა დაუშვათ მიეცათ ხმა მაგრამ მაგრამ სეთ მომენტი გუცკი რაღაცა ის მეც იყო მომენტი შეوامჩნი რაღაც მომენტი მივეცი გარკულ შენ ის რომელიც დარგუათანი იყო და ეგრევე გამოგწორდა აბსოლუტურად ანუ ეს მომენტი საკმოთ კარგია ადგლებრივ დამკვლევლებს საკმოთ აი მე შემშურდა მართაც რა აი მართაც ეს ერთი სიტუაციაა ქართულ საარჩენობან არ იქნებოდა გამtwilioტრა ეპირა შეიძლება ვთქვა ამიტომ ჩვენ სხვა სხვა რეალურობაში მოვიდეთ სადაც აი ნახეთ აი ერთი მომენტია რომ შეიძლება იმ დადგმულ აღ ჩვენს კონდათ გარკვეული პატენტებია მაგრამ აი საარჩენობთან ყველანი გამოდენ ერთიანი სახით ანუ სხვაებისთან იმათი თვლით ცდილობდნენ რომ დაიფიქსირიებინათ რომ აი არჩენები მეmdi საკმოთ კარგად მარტაც გადაგაც მედიოდა ხოეუბარი მის garaშე და მინდა გითხრათ რომ პირველად შემოტანი იქნა ეგეთი მომენტი ყდას ძინაამდე. ხა თქვენ წარმოგიდგენთ საქართველოს ერლობაში რომ შემოიტანონ გრაფი ყდას ძინაამდე. მე მგონი საქართველოს პარლამენტში ყელად თორის არ ჩვენება. აი იქ ამაზე წავიდნე სხვადაშორის. კიდევ საინტერესო მომენტი ის იყო რომ პირველად სხვადაშორის არმარტო ცენტრალურ აზიის მაგალითად საერთო საფრანგეთზე მიღებულია ესეთი წესი რომ ამურჩელოს შეუძლია გამოიხმოს თავის დეპუტატი. დაიწყოს იმპეჩმენტის პროცესი. კი თან ამურჩებელმა. აჰა. ანადაウშზე ძე უნდა კი რქმუდან დაიწყოს პროცესი. ანუ საიდანვე ხმის მიცემა წავიდა და აბსოლუტურად. რისისყალობიცაც გახდა ის სახელწოდება. კი რა თქმა უნდა, არ ამარტო ეს ეხება დაウშრად იგივე მაჟორიტარს, იმიტომ რომ ყაზახეთში 30-70-20 ზე მედიოდა, ესე იგი არჩევნების 70 იყო ეს პროპორციული და 30 მაჟორიტარული. ანუ ერთმა დანტიანი, ასე ვქოთ, ოლქებთან ოლქებზე იყოს აუბარი, მაგრამ იქ პროპორციული, ასე ვქოთ, არჩევნების ეს კუთხედან შეიძლება მოხდეს გამოხმობა. депутатис ესე ძაინტერესობთი ალბეთ ეს ელემენტები ჩვენთანაც უნდა აიდეგოს სუდი არ იქნებოდა გასაგებია რაც შეეხება საერთchonოს ჩვენ 2024-ში გვიწევს საპრომენტო არჩენები იბატონო რა თქვა იმით რა გავლენას აქვს ყაზახეთიდან ეს საინტერესო მივიღებ რომელც ეს არის ძალიან კარგი ეს არის ესეთი кайი სარეკ რომელიც ახარა წარმოაჩენს ყაზახეთის როს გეოეკონომიკური კი ბატონო პროექტების განთავების საკმეში მათ შორის ეგეც აღწოდებული შუალედური სატრანსკორდორის განთავდაგის მიზნით თქვენთან საუბრებს უბრალოდ თქვენი არჩევნებზე საუბრობდით და გამოეხმარებდი რომ 2024-ში ჩვენ გვიწევს საპარლამენტო არჩევნები და და კონკრეტულად თა და ყველა ჩვენი არჩევნები უკვე გამორჩეული იმით იქნება რომ ჩვენ ელექტრონული ხმის სისტემისა და ენერგება და ესაც თითოეულად გაცვლდება რაღაც ის ამბობთ მინდა ერთი მომენტი რომ საც არის ესე მისმოვანია ჩვენ სტრატეგიულ მეგობრსა და პარტნიორს ან არჩევნები მეტი ყურადღება მარქიებს ჩვენს პოლიტიკურ მევითყოდი ლიდერშიპსა და პოლიტიკურ წელე წარმო. არ შეიძლება მაგას რომ საქართველოსთან ხოდთ ორი წარმოამდგენელი იყოს ამ არჩენོས་ზე. ეს ალბათ გავითვალისწინოთ შემდგომში, რომ დიდი ყურადღება მივაქციოთ ამ გარემოებას. გასაგებია. ახლა მოდით ყაზახეთიდან საქართველოს გავלית ევროპელ ევროპისკენ მიმავალ შესაძლებლობებზე ვისაუბროთ, ვისაუბროთ, რასაც გეოეკონომიკა ქვია და რაც უსაფრთხოების ელემენტებიც და გლობალური პოლიტიკის გარემო შეიძლება ვერ იქნება. რა პერსპექტივას ხედავთ რეალობات იქ წესის შესაძლებლობ და ასე ამ ქვეყნის და მის იმეზობელი სახელმწიფოების რესურსების ტრანსპორტირების კუთხით საქართველოს გავლით შესაძლებლობა რომელიც გაჩნდა იმ მიმდინარე საბაზლო მოქმედებების ფონზე იქნეს რეალიზებული. ი ბატონო, ნუ პირველ რიგში შესაძლებელი შუა დერდური სატრანზიტო кориდორის, სამომხნემოთ გამოყენება, სადაც ყაზახეთი აღახწეს ერთგვარი გეოეკონომიკური хаბი და შესაბამისად შექმნას ის პოტენციალი, რომ და უფრო აზიიდან სამოსული შუთებს ნაკათი მოხდეს ჩვენ ტერიტორიის გავლით. ეს ერთი ვარიანტი, მეორე ვარიენტი ყაზახეთი დაინტერესებულია თავისი ენერგეტიკული რესურსების სრულ მასშტაბით ექსპორტის განვითარებაში ევროპის მიმართულებით, იმიტომ რომ ყაზახეთის შესაძ შეიძლება შეიძლება ძალიან საკმაოდ შეზღუდული, იყო ხოლმე ბლოკირებული მეუტყილ შელვეთიდან. არსებობდა ხოლმე ერთი სატრანსპორტო, ну, კომუნიკაციური თეთრეის კასპიური სატრანსპორტო, ასე ვქვათ, კონსორციუმი, ანუ ის ნავტოსადენი, რომელიც ხოლმე რუსეთის ტერიტორიაზე გადიოდა. ის შეზღუდული იყო, ასე ვქვათ, გაზის ექსპორტის, ასე ვქვათ, განვითარებაში დაakhirə გამcontinare უკვე, წეგით ხელადი гаზის ტექნოლოგიები, უკვე აი ამ შუელედური კორიდორის განვითარების პერსპექტივები, უკვე ზდის რომ ყაზახეთი გადაიქცეს მსოფლიო ენერგო ertət samquan lider səhəbəti. Çünki zəliyən vəzquq qazqovs güruyü də məsələ mobil porti, autogeyator, ara autogeyator, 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 digər şeylər, o cümlədən, əslində Qazaxıyəti avitarəbs, digər qarkor saporto qasa kommunikasiya mühitləbiləns, Qaspinin konvensiyasının miğəbəm faktora dağarəgulerə bu pirobəbi, xəldəşlərinə deyək ki, çünki mövazirat samqruxel şəkoləbas, bu səri Azərbaycan və Qazaxıyəti რომელიც თვალს წინებს ერგო არ ჰარმონიზაციას ჩვენი სატარიფო და საბაჟო ასე ქვათ რაც მნიშვნელოვანი წინაპირობა დიახ სატრანზიტო სატარიფო განაკვეთების ამავდროულს ჩვენ გვესვლა საშუალება რომ მოახდინოთ ჩვენი ერგო დივერსიფიკაცია ანუ ჩვენ ერგო როდესაც მე ვიყოთ არამარტო აზერბაიჯანდან არამედ ყაზახეთიდან და ბაქო-თბილისის შეიძლება იხარინე გახდეს არა მარტო აზერბაიჯანი, არამედ ყაზახური ნავთობის გამტარი გამტარუნარიანი ასე ვქო თავი სატრანზიტო მიმართულებად და შესაბამისად კიდევ ყაზახეთის მომენტი ისაა, რომ ყაზახეთი არის ძალიან დიდარის სახელმწიფო висия товаruzavodovyye produkty sakmot Magalia, garkovo paramen gaudinare. Magalia da visi pidapiri Sagaro investitsiyebis <muchos> mootsulobitas <muchos> qazakheti aris piro ladgeza chventami martebashi. Amito pidapires Sagario investitsiyebis mozidwa chvenqvanashi eskide mesame mishvulvari faktoriya ai qazakhetis chartulobisa uqe aghmosavlet dasavletis geoeconomikuri vektoris kutkhit. Asero პოლიტიკაში ასე ყაზახეთი მე-14 ეს არის, მაგრამ ყაზახეთი არის საკმაოდ დიდი ასე ვქო ვთ ბაზარი. განსაკუთრებით ჩვენი თუნდაც ჩვენი საექსპორტო პროდუქციის თუნდაც რეალიზაცია როგორც არის ღვინო, ციტრუსი და კიდევ სხვა, მის მათ შორის იგი თუნდაც მეტალურგიული პროდუქტები პროდუქცია, იქთან ყაზახის მნიშვნელოვანი და ეს ფაქტიურად ნუ ევრაზიულ ბაზარზე მოახდენს ლიბერალური სავაჭრო სამადეკის გარუთარებას. და აი એમ ჩვენ რო უқуრებთ ევრაზია ცოტა ეჭვის თვალით იმიტომ რომ მარტო რუსეთთან ასოცირდება ეს გეოპოლიტიკური სივრცე აქ უკვე შეიძლება რო უკვე ყაზახეთის სიმრავლებიცაც ვიფიქროთ და მოვახდინოთ თუნდაც დაბალანსების პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში გასაგებია მითუმეტეს რომ ახლა ბევრი შესაძლებლობა გაჩნდა არსებული რეალობის ფარგლებში და იგივე სატრანზიტო რესურსების გამოყენება შეიძლება რეგიონული სტაბილურობის გარაშე და ამ ხრივ ჩვენ საკმაოდ რთულ რეალობაში ვცხოვრობთ და ჩვენი რეგიონი ისტორიულად მრავალფერრივი ინტერესის საგანი იყო და როგორ შევხედოთ რუკას საკმო სიჭრელიც არის და მრავალფეროვნება აი ამ ჭრილში თქვენ აზერბაიჯანი ახსენეთ და ის რაც სინქრონიზებას გოლის მოსაკანონდებლო კუთხით არის ბაზისი შემდეგ უკვე სატრანზიტო დატვირთვის განვითარებისა მაგრამ ის კონფლიქტი რომელიც ასე ელვის უსرافესად თავისეს აღgebოდ და გადაჭრა აზერბაიჯანმა რომელიც მანამდე გარკულწილად ძევრის როლში იყო გასაღები მისების გამო და ის დაუხმარებლობა რასაც თომხეთი ელოდებოდა რუსეთისგან და დღემდე ამაზე აპელირებენ და ვერ მიიღეს საბედ ესეც ალბათ ერთგვარი საინტერესო და საგულის ხ მომენტია რომ სომხეთის სამშობლარეობით მოხდა ოდიკაბის სახელმწიფო ნობილი ელემენტის ამოქმედა ყაზახეთში და შემდეგ უკვე სწორედ ამ ელემენტის ვერ გამოყენებაზე ჩიო და სომხეთის პირველი პირი და საუბარია იმაზე რომ მათ ახსენეს კიდევაც რომ თუ კი რუსეთის მხრიდან არ იქნება მეტი ჩართულობა ამ კონფლიქტში მათ სასარგებლოდ ანკ უკვე მრავალ ეროვნული ჩართულობის მიმართულებით განცხადებები ჩვენ მოვისმინეთ, რომ სხვა ქვეყნებისგანაც მიიღონ დახმარება, იმიტომ რომ თურქეს გასაგებია თავისი ინტერესები, კაზახეთს თავისი ინტერესები. მოკლედ ის რაც დღეისთვის გვაქვს, მაგრამ დაუსრულებელია. ეს ცვალებადობა ყარაბაღის კონფლიქტის სახელი სახელიც ცნობილი რეალობა. ამხრივ რა არის ეს კიდევ რჩება თუ არა იქ ის ელემენტები, რომ ამან ისევ სამხედრო კონფლიქტი შეიძლება გამოიწვიოს თუ ახლა მხოლოდ დიპლომატიურ დონეში ну да это сад он, что да, а есть холоцашвела, что саертвоина genommen, митуметес туркетис фактори и русетис фактори, რომელსაც ква პროблеმები აქვს. Ну, ძალიან საინტერესო კითხვა, ძალიან მრავალ მე ვიტყოდი მოცლელი კითხვა, მასზე შეიძლება ცოტა ეტაპ, აბათ ეტაპობრივად მოახდინოთ პასუხების გაცემა, იმიტომ, რა ყოლაფერია. მ ეს, რა თქმა უნდა, დუმოდის არის ყოეს, სხვა კვალი ყოლაფერია, გათვალისწინებული ცოტ-ცოტაო, ხო? აქაც იგივე ვარიანტია, ყოლაფერი ერთად თამოყრელი, რატო იმიტომ, რომ შენ შეიძლება მივგავითყოთ ახალი კომპლანო ეხარ ის ზღარზე ანუ ეს სამხედრო აზერბაიჯანის მხარეს варіან ზღარზე ანუ შეიძლება მდგომარეობა გამოსწორდეს და წავიდეს ასე თქო სამშვიდობო მშვიდობიანი განვითარების ცენტრისაკენ ხოლო შეიძლება წავიდეს ისეთი მევით კოდი სამხედრო კომპლექსაკენ რომელიც ელემენტარულად ნუ არ უც კავკასიის რეგიონს კიდევ უფრო და თა აფეთქებს და შეიძლება ამ რეგიონમાં მიიღოს ახლო აღმოსავლეთის ნომერი 2 типис, да შეიძლება а анагმოსავლет Европы номері 2 типис, ასე сказать, геостратегиული индикация. Имиторо минимум минимум Русец уже вегардарчеба ими ресурсов, что и этот дащекавыйт игос, როგორც жеткином შემთხვევაში иго да унда арунда какая-то чартуло비스 гамолення моууצבс, албатეს минимумс амбо. Гринс уто как куха актораები გამოდიან. ა კადუსკონის ირანის ისლამური რესპუბლიკის ფაქტორი, რომელიც ფაქტობრივად უკვე პირველ კავკასიის რეგიონში საკმაოდ მჭიდრო ჩემოდის სამხედრო პოლიტიკური და სამო სტრატეგიული კონტექსით, ფაქტობრივად უკვე საউდრობენ აზერბაიჯანსა და ირან შორის სამხედრო მოქმედებთა წახვის პერსპექტივაზეც. უკვე ფაქტობრივად დრამა დაიწყო აზერბაიჯანის საზღვრთან შეროზული სამხედრო მზაობა და უკვე ფაქტობრივად ხორცieldება სამხედრო თუნაების კი გადაკვეთაც აზერბაიჯანის საზღვრსა და ეს დემონსტრაციულად ხორცieldება. ასევე გარკვევადია სიტუაცია გრუთობურსის სამშობოების მმართველებებით, იმიტომ რომ უკვე სომხეთის ტერიტორიიდან ხდება მასზე უკვე თავდასხმა, რო არ ვილაპარაკოთ იგივე აზერბაიჯანის ხარედაના კონტექსტი. ამავდროულად კიდევ სხვაზე ევროკავშირის უკვე აპირებს სამხედრო მისიის ელემენტების განთავსებას, როგორც ეს აზერბაიჯანის ხარე მევითყოდი ამას ავითარებს და ისი კატეგოთ ეცერამდეებიანო პროცესს დაწყებას და გამოდის საფრანგეთი. საფრანგეთის ინტერესების გამოკვეთა და მე არ გამოსახელო გერმანიის ინტერესებს ასე ვქოუდა გამოკვეთა და გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის ბიზნეს სათავოულოში ასე როგორც ჩანს უკავშირდება ამ პროცესების განხორციელებასას. ესე რომ გითხრათ, რა თქოუდა, ის როგორც ამერიკელებიც ლობენ რო საკმოთ ასევე კიდევ დაუბრუნდნენ კავკასიის ფორმატს, რომლიდანაც ისინი გამოძებნული იქნნენ ფაქტიურად 3+3-ის რეგიონალურ სათხოვის ფორმატის მიღების სანავე, რომელიც რა Ерდოღანის ინიციატივა და მე პუტინმა შეიძლება იყოს, რა ვიცი რა შესაბამისად უკვე მოახდინეს ანუ ირანმა, თურქეთმა და რუსეთმა მოახდინეს ბლოკირება დასავლეთის აქტორების ევროკავშირისთა და ამერიკის შეერთებულეთების, მაგრამ ამერიკამ, ამერიკის, მაინც ამერიკა და შეძლო გარკვეულ მოენახა საერთო წერტილი და შეიძლება უკვე ამერიკელები ისმობენ იმას, რომ სწორედ რეგიონში არსებული სიტუაცია გადააქციონ ომის სცენარით და მშვიდობიან განვითარების სცენარად. ასაკეთ და ამერიკელები უკვე ცდილობენ, რომ მიაღწიონ კემდევიტ ორი ტიპის ხელშეკრულების მიღწევას, ისე იგი სამხრეთ აზერბაიჯანშორის. ამიტომ ეს ამ გამოواد ამერიკის შეერთებულებს ეს საკესაუბრის თემაა. იმისთვის გამөрუმ კიდევ უძაბობა სიტუაცია, ეს არის nimatoleba es aris Lachinis koridori da Siunanis asvats koridori sadats ikweteba sakmoot rtuli anu geopolitikari geostrategiuli intereseb gadakweta da shezababisa dak ukve ikweteba is rom chvens regionet chamoqareba do ori samkhvelo politikuri aliansi nu chven er kha vis rom samkhvelo politikuri aliansi khot aris NATOsi ak ukve samkhvrevi asvats mtsiri antantis alianseb ikweteba pirveli es aris Turkheti, Azerbaidzhani, Pakistani მეორე რუსეთი, სომხეთი და ირანი რა თქმა უნდა, ირანსადა სამხრეთჩორის არსებული სამხედრო სტრატეგიული ინტერესები საკუთარ მაღალ დონეზე ეკვეთება და გამოწვე ირანი უკვე შეიძლება ირანმა შეიძლება დაიცოს სამხრეთის ინტერესები. ხო, ამიტომაცო სამხრეთო სამხედრო მიმართულებით წავიდა. რა თქმა უნდა, ბუნებრივია. და შეიძლება ამ კონფლიქტმა ისეთი რთული, ასე ვთქვათ, ჩატრევა გამოიწვიოს, цуનાმი გამოიწვიოს, რომ შეიძლება ამ цуનાმის იმას ჩვენ სამხრეთო ჩატრეული. ჩვენ ძალიან ცოტა რა თქმა უნდა, ამიტომ ახლა ჩვენი ჩვენი საგეოპოლიტიკური სივცადა და გეოსერცე მეუწყვეტა ეს პასიურობა ჩვენივე ეროვნული ინტერეს სალენ ავნებს. ამიტომ მე ერთ ინდიკაციას გავაკეთე ყაზახეთთან მიმართებაში და მეორე ინდიკაცია რომ ცოტა უნდა გავაქტიუროთ რეგიონალურ დონეზე მაინც და გარკვეულად ჩვენი ხმა უნდა რაღაცნაერად უნდა მივაწინოთ ამ რეგიონში მყოვ ფაქტორებთან აქტორებს და და შესაძ შესაძ ამასაც ჩამოყალბდეთ ჩვენ კავკასიური პოლიტიკის რომელ ასე ვქო პლატფორმაზე ვდგავართ ხო, ეს ძალიან რთულია მითხოთ ეს რომ ახალ ფორმაცია ხდება, ვინ ვინ იქნება გამომკვეთილი ლიდერი. ჯობია რომ ვიცაროთ საქართველოში კომპეტენტო ადამიანები ჩვენა ხელს დავnlm და ცოტა ყური ასე ვქოთ შეიძლება იყოს და ელემენტარულად ასე ვქოთ ეს ადამიანები გამოიყენონ უკვე არ ამათ არ მათ პירად არამაც ეროვნული ინტერესების გასაზრდელად რა, იმიტომ რომ ეს ჩვენ უკვე უდგوار საკმაოდ რთული ასე ვქოთ განვითარების მიზნაზე. და პუნქუნების აგარი აღარ დაგვჭა აღარ გვაქვს. მაშინ, ოდესაც აზერბაიჯანმა წარმოიწყო აქტიური მოქმედება და დაასულა თავის სარგებლოდ ის, რაც ამდენი ხანი ეძოხებდა და მაშინ, ოდესაც სომხეთი რუსეთის მხრიდან გასაგები მიზნების გამო ელოდებოდა მეტ დახმარებას, უკრაინაში მიმდინარე პროცესების გამო უკრაინაში მიმდინარე პროცესები იგი ალბათ ვიდიყო ისეთი ტიპის მიზეზი, რის გამოც რუსეთისგან ისეთი აქტიურობა არ იყო, რასაც მინიმუმ ერევანი ელოდებოდა, ხო? ა მე ამის მერე ჩვენ გვესმის ხშირად რომ საქართველოსი უნდა დათ ა ახლა არ ვიცი უნდა თუ არა, რომ მე ეგრეთ წოდებული მეორე ფრონტი გახსნილიყო, რომ რუსეთს აქეთი თავისი აქცენტი განმოეტანა და ამით რაღაცა რამდენიმე ღით მაინც, არ ვიცი რაღაც შევა თუ იქნებოდა სამხედრო ფრონტზე, ჩვენი რეალობის გათვალისწინებით, ხო? ეს ერთი უკრაინის ტერიტორიაზე გულისმო მაგრამ კითხვა მიყავს საერთოდ, რამდენად აწყობს აი ახლა ამ სიტუაციაში რუსეთს, თქუდა კიდევ ერთი სამხედრო დაძაბულობა აქ. გულისმო ფრას განახობთ თქვით რომ თუ კულ ვერ დასულდა ეს ყველაფერი დიპლომატიური ურთიერთობებს სომხეთსა და აზერბაიჯანის შორის და თუ პირობითად ეს ისე ზალისმერი მეთოდით გაგრძელდება საბოლოო ოპოზიციების გარკვევა სადაც შესაძსარეს სტრატეგიულ პოზიციაში იმყოფება აზერბაიჯანი აქ უკვე თითი ალბათობით შეიძლება მოიქმედდეს იგივე ირანის ფაქტორი რომელთან მიმართებაშიც აზერბაიჯანის მხრიდან განცხადებებს მოვისმენეთ და მათი ეს დამოკიდებულება პროხმამღალი დომინტორიკული გახდა განსაკუთრებით ალბათ ყარაბაღის კონფლიქტთან მიმართებაში მატმიერ მოპოვებული ოპერაციების შემდეგ ანუ ირანი თქვენ რაც ხვით რუსეთისაონხეთი ირანი შეიძლება ახლა აზერბაიჯანის საპირწონედ ამოქმედდეს და რაღაც კუთხით სომხეთისთვის უფრო მაშველ რგოლად იქცეს ვიდრე რუსეთი პირობითად ვაჭყობ ვამბობდა რამდენადაა ჭყობს რუსეთს ახლა ამ კონფლიქტის გაგუება აქცენტი საკეთ გადატანა რამდენად მისაღებია dieアルバタラ მაგრამ მეორე ხრი მას შეიძლება ააცობდეს იმ კუთხით რომ სოფლიო ყურატგების ფოკუსირება გადმოვა აქის და მას შეიძლება მეტი მოქნილობის საშუალება მიეცეს აი აი შეიძლება მოდი მოდი ასე შევხედოთ როცა უკრაინაში რუსეთი ამზადებდა შეტევას და ესფონებია ამზადებოდა რა ერთი ორი თვის განმავლობაში რუსეთმა დაიწყოა გარკვეული დაზღვა, დააკოთ ამ სამხედრო გეოსტრატეგიული დაზღვის პიროები საკმაოდ ყურად ჩეკნა. მე შეგახსენებთ მოვლენებს საკმაოდ გამөтარების საკმაოდ საინტერესო მიმოხილებას, ხო? აა, სწორედ 24 გასული გასული წლის 23 თებერვალს ერთitik ადრესს არ დაისხა სამხედროები უკრაინაში. რუსეთმა დაიყოლია აზერბაიჯანში და გააფორმა ურخيვის სამხედრო ასეღოთ სტრატეგიული შეთახება, ხო? ანუ ფაქტიواد გახადა სამხედრო მოკავშირე ეს ერთი. და ფაქტი და ეს ეს გააკეთა, იმიტომ რომ ფაქტი მოეხდინა საქართველოს სამხედრო წარმომადგენლობების დაფიქსირება ეგეთწებულ სამხედროების სახით აზერბაიჯანში. ნახეთ, სამივე კავკასიურ სახელმწიფოში რუსეთს ყავს თავისი სამხედრო დასახლებული. საქართველოსი ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები, არსებული მე-4 და მე-შეს სამხედრო ბაზა. плюски те, что с Азербайджанчикой ეგეცობული 2000 კაციანი ეგეცობ სამშობო პროблеმის უფრო ოპერატიული ასე ქვატ აერომობილური ოპერატიული შენაერთებითა და კომპლექტებადი ბუნებრივი მათ ოღონს შემთხვევისას შეულია განახორციელონ ციკვა სამძიმო ქონებების განვითარება ეს მე-12 და მიმბულიარიან შუა კავკასიაში დისოციებული ახლაც შექმნილი მერვე армии, как сказать, в этом отделении, რომელიც უკვე საფარსა და ელემენტაროდ უკვე მოახდინვა შემოჭრა კავკასიაში, სადაც რუსეთს საჯარო ის იყო, მაგრამ მერვე арმია, მეროს арმია სოხალეთავით რუსეთი არ ახორცილებ გადასვლას უკრაინაში, შეიძლება საინტერესოა, მაგრამ მერვე арმია, რომელიც штаბინარის ვოლგოგრადში არის, საკמעოდ, как сказать, ჩheba უკვე თავის ადგილას და სოხეთში ტერიტორიაზე, სოხეთ ტერიტორიაზე 102 სამხედრო ბაზა და პლუს კიდე ერევნის ერებუნის სამხედრო სახერო ბაზა ნახეთ, აი, ყველგან არის რუსული წარმომადგენლობა, ანუ სამკუთხედი, ესე ვქოტიკება. აჰა. ეს ერთი. მეორემენტი, შესაბამისად, კიდევ ამაქსს გააჩნია კიდე სამხედრო ოპერატიული დაჯგუფებები სამხედრო ოკუპირებულ ხალხის ტერიტორიაზეც ბუნებრივია არის ერგვარი. აა, მათვის პოზიტიური გარემოება. ანუ რუსეთმა ფაქტობრივად განახორციელა ერგვარი სამხედრო მარკუშის პიროვნების შეკვრა. კერომ შესაბამისად ეგეთ თორმული რელაციური მანევრის პიროების შემთხვევაში მოახდინოს დაუშვათ თანამშრომებას მოეთხოვება პიდაპირი ჩარევა ჩვენს სიმაშაქვი კონფლიქტში ამ მოედროს მე არ გამომრჩა რომ ამ შემთხვევაში რუსეთმა განახორციელოს ირანის პროვოცირება და ირანის შემოყვანა უკვე სამხედრო ძალის კონტექსთან დამოკავშირებით და უკვე რუსეთსა და ირან შორის უკვე გაიხსნა პიდაპირი მეუწყვეტი საკომუნიკაციო ხაზი რაც ფაქტიურად ასევე უკრაის მართულებერთაც Thank you იქნა რუსეთი გამოიყენებს აი ამ მიმართულებას. ამიტომ როგວ່າ თურქეთთან საპირწონედ დადგა, თურქეთმა და თავისთავად ცხადია, ესეც საინტერესო ფაქტია. ამიტომ თურქეთის საღმოშთება ერგო არ მეუწყოდი რთულ პირობებში და თურქეთის პოზიციების დაურშა იგივე შესუსტება, შეიძლება გაბალანსდება დაურშა მოხდეს დაურშა ასეთი მოდელის პარტნიორობაში. თუმცა ეხლა თურქეთში არის ორი თვეში მოხდება საპარლამენტო არჩევნები, ეხლა ერდოغان ნებერი არ აწყობს დაუშვათ სიტუაციის გარკულება სამხედრო-პოლიტიკური გარკულება დაუშვათ ჩვენს რეგიონში და ნებისმიერ სხვა რეგიონში თორემ ის არის კონცენტრირებული სხვა მართულებით და მას შეიძლება რეალური დახმარება აქ კიდევ გამომდინარე გამოდის რომ აი რუსეთსა და ირანს ირანის ესგვარი მეტყოდი სამხედრო ალიანსა უკვე შეიმგარი ფაქტია და ირანი პიდაპირ ხმარება ხო რუსეთში აღაგებითა და პიდაპირ უკრაინაში უკრაინაში და ამადა სხვა რუსთა არც მალავს ირანს მხარ არც მას რო ისინი პიდაპირ ხმარებდიან რუსეთს რუსეთსა ბუნებრივი ეს ორხრივი ალიანსი ეს არის ესგვარი მათი ინტერესების ასე ვქოცის მასი ესკუზიას ხსამს წყოს აქეთა გამომდინარე აი ესეთი საერთესო პირობითად რა ქვია комбинация is gut geht ich am Tauro mit ihr, rom, ai es kombinatsiya rusetsion som gargoda kaukasia gani khlos geos strategikul kwanzat, rogor tavzela savkavkazhi gani khilavdas amer kaukasiyas, kho, amer kaukasiis samkhero tsentral olkhis ki arsebovda, romercu fakta millioniani dajukvebis shemadvgelobit arsebovoda, kho, takho igi variant printsips avitaris rusetis bet dghevanderi samkhero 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 плюс Шავისკოს აკვატორიაში სული დომინანტობის განხორციელება და ბლოკირება ნატოს ასე ვქოუატ სამხედრო დაჯგუფებებისა შავისკოს აკვატორიაში ასპირე განხორციელა კიდევ თოთაც რუსონ თრიუმფით თრიუმფობა ჩამოაგდო ამერიკული სტრატეგიული დრონი ხო რომელიც 50-60 მილიონ დოლარს მოიცავს და ეს დემოსაცვლა გაკეთდეს ეს ქორდება და ეს გაკეთდეს იმეური მასი გაძლიერება განხორციელა კავკასიის რეგიონში აი ამ ფორმატის კუთხით. ამიტომ რუსეთი ფაქტიურად სამხედრო მოქმედებების სცენარის განვითარებისას აქვს მზად. ნიუჰათი იმსარო უკრაინაში მას საკმაოდ პრობლემები აქვს ბუნებრივია, მაგრამ რუსეთის სამხედრო დოქტრინაში მიიჩნევა, რომ გათვალისწინებულია ერდროდ ორიサブზონა მოქმედებების თეატრის ზონებში მოქმედებების გამოყენთება. ეს ჩადებული იყო რუსეთის სამხედრო დოქტრინაში, თავიდანვე და, ну, ყოველ შემთხვევაში რუსეთს ეს არ გაუჭirdeba ამ ორ ფრონტზე და უშუალოდ სამხედრო მოქმედებების გამოყენება განხორციელება. მით უმეტეს ირანის ფაქტორი, რა თქმა უნდა, თუმცა პირيكي, პირيكي, მაგრამ კიდევ უფრო გამოკეთოს ირანსა და რუსეთს შორის პირდაპირი სამხედრო ალიანსური კავშირი. то чонк рчеба 3 4 წუთი და კალეცემის მეწუხის კიდე სხვა თემებს ზე და სხვა ნერი კონსტრუქციის მინდა დიალოგი მაგრამ ასე აგვეწყო ეს საუბარი და თუ შეიძლებათ მაშინ наწлში უბრალოდ მიმოიხილეთ და გვითხარით ამ დროისთვის რა ვითარებაა უკრაინის ტერიტორიაზე სამძლო ფრონტის ხაზი ხო კი ბატონო უკრაინაში საკმაოდ უצב გარკვეულად ფაქტურად дроებით შეჭერა გაიყინა ასე ვგავარ სამძოლო მქონდებები ნუ პოზიციური ბრძოლებიდან რომ ოცმარა დინამიკა აღკარად დაიკლო ისეთი არის როგორც მაგრამ ეს დინამის დაკლება მოასწავებს იმას რომ იწება ახალი цуნამის ტალღა და ორი მხრიდან ანუ ორი მხარი ემზადება სტრატეგიული შეტევების განხორციელებას ანუ თავარია ვინ რომელი დაასრულებს ანუ ფაქტობრივად ჩვენ ახლა შეგულია განვიხო კურსკის მევითყოდი მეორე სოფლიო მის კურსკის ბრძოლის аса квац э сценарис кореляცია უკრაინის магალიцზე, роდესაც ай курскის ზონი დროს ორივე ამზადებდა stratégichhetevas და ვუ დაствრებაზე იყოສາ ვინ დაასარდა პირველი, ხო? და ხოიგი სიტუაცია, ай курскის ზოლის პი და პი кореляცია შეიძლება უკვე უკრაინის ფრონტის მთელი ხაზის გასვრე. და ეს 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 შეიძლება იყოს ძალიან მოკლედ უბრალოდ გასაგები ისიც გასაგებია რომ უკვე ზამტრის რეჟიო ჩატვალეთ რომაა თქვით ჩვენ მოახსენებელ telepotelebas teleportirebas თუ გავაკეთოთ ესეთი ვირტუალური ტელეპორტილება ეხლა არის 1943 წელი აიომის კონტექსში გასაგებია და ხო ბევრი ფაქტორი მეერე მოახსენებაა სავლენას შედეგებსა და რეალობაზე დიდი მადლობა სტუმრობისთვის საჩუქარი მივიღე გამარჯობა მშვენიერი საღამო ჩვენ вас მისინძლობდით სტუდიაში კავკასიის საარტშორის უნივერსიტეტის პროფესორს ბატონ ვახტანგ მაისაიას და მასთან ერთად ა საბჭოთა ყოფილი რესპუბლიკებიდან აზიიდან ჩვენ წამოვედით აქ ჩვენს რეგიონში და ეცადეთ მიმოგвихილა და სხვა ჭრილში დაგვენახა ის რეალობა და უსაფრთხოების კუთხით არსებული сашишрёба, რომელიც აუცლებლად გასათואલિსინებელია და ამხრივ დია საქართველოს მარტებს განსაკუთრებული კეთილგონივრულობა. მადლობა ჩვენი დიალოგის აწირება რადიომედის Facebook გვერდზე დროებით.